საქართველოს კანონის უზენაესობით მსოფლიოს საუკეთესო 50 ქვეყანას შორის დასახელდა აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში კი პირველ ადგილზე. Კანონის უზენაესობის შესაფასებლად მსოფლიოს მართლმსაჯულების პროექტი 54 ინდიკატორს იყენებს. მნიშვნელოვანია, რომ ეს კვლევა ევროკომისიის ყოველწლიურ ანგარიშამდე რამდენიმე დღით ადრე გამოქვეყნდა თამარ შარიკაძის რეპორტაჟში. Canonis uzenaesobis indeksit Sakartvelo aghmosavlet Evropasa da Tsentralur Aziashi lideris pozitsieps inarchuneps. Soplios martmsajulebis proektis mier chatarebuli kulevis mikhedvit 2023 tslis indeksshi Sakartvelos shepaseba da sareitingo pozitsia gaumjobesa. Kveqana kanonis uzenaesobit msoplios sauketeso 50 kveqanas shoris dasakhlda da 42 pozitsiaze datsinaurda, ritats aghmosavlet Evropisa da Tsentraluri Aziis regionshi pirveli adgili daikava. Amave kategoriashi Sakartvelo sashualo შემოსავლიანი კატეგორიის ქვეყნებს შორის საუკეთესო 7-ში დასახელდა. Ესეც არის პასუხი აი მდიდხნიანი დეზინფორმაციული ნეგატიური ანტიქართული კამპანიის საწინააღმდეგოდ, რომლებიც ამბობდნენ, რომ თითქოს ჩვენთან არ არსებობს დამოუკიდებელი სასამართლო, რომ გამოწვევები არის კანონის უზენაესობის სფეროში და ასე შემდეგ. Აი ეს კონკრეტული ასე ვთქვათ, რეიტინგი და მიღწევა არის პასუხი ყველა იმ სპეკულაციაზე, რომელიც მიმდინარეობდა მახარებს ეს აღიარება, რომელიც არ არის ჩვენის მიერ შედგენილი და გაკეთებული, რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე ავტორიტეტული ორგანიზაციების მიერ მონიჭებული საპატიო სტატუსი. Soplio Mart მსაჯულების პროექტის მონაცემები ევროკომისიის ყოველწლიურ ანგარიშამდე რამდენიმე დღით ადრე ფაქტებზე დაფუძნებული ლიდერობის მტკიცებულებაა ქვეყნის მთავარი კანონმდებლისთვის. Შალო პაპუაშვილის განცხადებით, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი ამ უდავო ფაქტების ოფიციალური დადასტურება უნდა იყოს. Ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ერთ-ერთი სწორი გადაწყვეტილება, რაც შეიძლება ევროკავშირმა მიიღოს, ეს არის, რომ უბრალოდ თვალი გაუსწოროს რეალობას. რეალობა კი არის ის, რომ დღეს ამ ქვეყნებს შორის საქართველო არის ლიდერი და პირველ ადგილზე და ამავე დროს საქართველო არის ის, რომელსაც არ აქვს კანდიდატის სტატუსი სხვა ამ ქვეყნებისგან განსხვავებით და ამ უსამართლობას მალე გამოასწორებს. Corupția არ არსებობა, ღია მართველობა, მართველობის ზომიერება, ფუნდამენტური უფლებები, წესრიგი და უსაფრთხოება, ნორმატიული სამართალწარმოება, სისხლის სამართლებრივი და სამოქალაქო მართლმსაჯულება. Ეს ის 8 ფაქტორია, რომელსაც მსოფლიო მართლმსაჯულების პროექტი კანონის უზენაესობის ვითარების შესაფასებლად იყენებს. Ჩვენ გახსოვთ ფეიქ კამპანია, რომელიც წარიმართებოდა განსაკუთრებით ბოლო 2-3 წლის მანძილზე ეგრეთ წოდებულ დემოკრატიულ უკუსლასთან დაკავშირებით. Ჩვენ გვაქვს დემოკრატიული წინსვლა 2012 წლის შემდეგ მეტურა შეიცვალა ქვეყანაში ვითარება განსაკუთრებით დემოკრატიის მართლმსაჯულების ადამიანის უფლებების ნაწილში და ეს ინდექსები არის სწორედ ამის გამოხატულება, რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანაა, რომ კიდევ უფრო განვითაროთ ყველა მიმართულება ჩვენი ქვეყანა. კანონის უზენაესობის ინდექსით, რომ ჩვენ წინ მივიწევთ პერმანენტულად, ეს რა თქმა უნდა რეფორმების შედეგია. მათ შორის 12 რეკომენდაციის ფარგლებში, რაც უკვე შესრულებული დახტა ამ 12 რეკომენდაციას და მის ევროპულ დავალებას და რაც იმის შემდეგ დაემატა. Ყველაფერი ეს აისახება ყველა კვლევაში. ეს როდესაც არის გადამწყვეტი ფაზა საკითხის გადაწყვეტისა კანდიდატის სტატუსის შესახებ, წარმოდგენილი ანგარიში ადასტურებს კიდევ ერთხელ იმას, რომ საქართველო არის მოწინავე პოზიციაზე ასოცირებულ ტრიოში შემავალ ქვეყნებს შორის. Კორუფციისგან თავისუფლების ინდექსში საქართველო მსოფლიოში 33 ადგილი დაიკავა, ხოლო ევროპის მასშტაბით საუკეთესო 20-ში მოხვდა. აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონში კი ქვეყანა პირველ ადგილს იკავებს. Პატარა საქმე არ არის, რომ ძალიან ბევრ ქვეყანას უსწრებს, მათ შორის ნატოს რამოდენიმე ქვეყანასა და ევროკავშირის რამოდენიმე ქვეყანას. ეს ქვეყნები ასევე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს წარმოადგენენ, რომლებიც ნატოს წევრებიც არიან და ევროკავშირის წევრებიც არიან და მათ შორისაც დავიკავეთ ჩვენ პირველი ადგილი და დავიკავეთ საკმაოდ სერიოზული ადგილი. კვლევა მსოფლიოს მასშტაბით 152 ქვეყანაში ტარდება. ინდექსის კვლევის მეთოდოლოგია ექსპერტთა და მოსახლეობის გამოკითხვას ეფუძნება.